ვარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მერაბ თოფჩიშვილმა საკრებულოს თავმჯდომარემ ნაბი აბდულაევმა და ადგილობრივი ხელმძღვანელობის სხვა წარმომადგენლებმა დღეს ვარნეულის რუსთაველის 4 ნომერში მცხოვრებ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე 9 წლის ელდარ ჯაფარლის გადასაადგილებელი ეტლის საჯუგრად გადასცეს. საკრებულოს თავმჯდომარის განცხადებით მსგავსი აქციები ვარნეულის მუნიციპალიტეტის მხრიდან სამომავლოდაც გაგრძელდება. Როგორც იცით, მარნეულის მუნიციპალიტეტში მსგავსი აქცია ხშირად არის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობის მხარდაჭერით. ჩვენ 2015 წელს ამ ოჯახში ვიყავით და ეტლი გადავეცით, რადგან უკვე ეტლი გაფუჭდა, დღეს ახალი ეტლი ვაჩუქეთ 9 წლის ელდარ ჯაფარლის. მსგავსი აქციების გაგრძელებას მუნიციპალიტეტი აპირებს მომავალშიც. დიდი მადლობა ადგილობრივ ხელმძღვანელობას, დღეს ეტლი მოგვიტანეს საჩუქრად. ადრეც მოიტანეს, მაგრამ უკვე მოძველებულია. ჩვენ განცხადება დავწერეთ და კიდევ ახალი ეტლი გვაჩუქეს.